გამარჯობა მეგობრებო, არქი მომწერება კაი. გამარჯობა. ალუჩა მგონი ზირსები დოდა. არა, ეს ალუჩა არის განხვარი. ნუ რა აქ ეგდო. ბატონო დავით. მწყერი თუ გიჭამია შემწვარი. მაგალითად. შემწვარი გინახავს თუ საერთოდ მწყერი? არა, საერთოდ მწყერი მინდა, მწყერი. კაი. მე შენ ახლა გაგიკეთებ გავაკეთოთ შემწვარი მწყერი. ესე ცეცხლ შემწვარი მწყერი უფრო მონადირეებს არის ცნობილი. და კიდე რაზე შევწვათ? მაყალზე. მაყალზე. მაგრამ მაყალიც არის და მაყალი. ეს იუსა თუ ჯორჯიან გვიყიდა? გვიფეშქაშა. გვიფეშქაშა, ხო. ხო და ამის ლინკს ჩავდებ თუ მოგეწონათ. მე რავი, არ მიხმარია, აი, ეხლა ჩამოვიდა. წეღან. ხო, აი ეხლა ახან ავიდეთ რა და ვნახოთ, აი ეს თუ იმუშავებს რა. ეს პაკეტია. ნახე რა მოყვა ე. ჰა? ეგ გვაქვს. ხო, მაგრამ მოყვა. კაია. ეს რა არის? გახევი. იცი? დაფიხვილი რაღაცაა თუ? არა, სწორი ეს. იცი? არ მეკონა ესეთი რაღაც თუ. საერთოდ არ ვიცოდი ეს მაყალი მომწონს. ეს არის თურქეთიდან ჩამოსული. ისა თუ ჯორჯია ხო, თურქეთი თუ ჯორჯიაც არის. კი. აი. თურქეთი თუ ჯორჯია, ჯორჯია თუ. აი. ჯორჯია თუ გამოდის. აი? მაგარი მაყალი ყოფილი. აიც. ის გჭირდება? ეს რა? კანფეტები. რა? იუც. კენგურუა. კიდე არ არის. ვა! თურქი აღას. ესანა. საჩუქარი მოყვა რაღაცა. კიდე არ შეგიცანი. გიდა არა ეს ორი ეს კენგურუ არ ჯერ ეს ნაღდი თურქი აღა ესე და ეს პირი. კაი ეს რაღა. მაიცა აი რა. აი რაღაცა თურქულა დაწერია იმებზე. აი. ვაი. უშენი დედა. გიტარა მოყვა. გიტარა მოყვა. მაიცა ვანო მოდი აქა. აი ეს რაღაცა უცნაურობა მოყვა. მაგარ დაუკრავ სიმღერე. აი ეს ამაში ჩავს. აი უკულელე. გასანიავებელი ეს გადაგვივარდება შუა პროცესში რა მოდი აქ დავდოთ რამე ისე. უკულელე გამოვა, აი ეს. გიტარა მოყვა. კიდე რა არის? ბატონო დავით, კაი რა ძალიან გთხოვ რა სერიოზულად მოეკიდე ამ საქმეს. ეს არის ასაღები და ასაღები გასაღები. რო ვერ გავიგე რა ხდება. ეს რა აი რა ხდება. ანუ ეს შეგიძლიათ ესე დადო. მერე მეორე თუ რაღაც მაღალი ცეცხლია და მესამე. აი ესე. მაგარია. ხო ძალიან მაგარია. კი. ახლა მე ჭკვიანი ვარ. თან ეს ბონი მაგარია, მოიტეს აქა. არა, აქიდოს. კაი. მაგის ამბავი ჩვენ ეს ავქერით რა ქვია. ნათელი მოფი. თურქი ვარ, თურქი. აი თურქი. თურქეთში ძალიან ცნობილი ის არის რა ქვია. ხო და მოიწეს. რა ჩემი ზომა არ არის, მაგრამ რა არის კაცო შენ? ეს რო გავიკითხო. არა, ეგ ხელზე არ უნდა გაიკეთო, ეგ არის აი ესე უნდა რაღაცა. აგდო ჩამოაგდო რა ვიცი. ბატონო დავით, იცი რა ქენი შენა? აი მას მოუკიდე ცეცხლი. შეძლებ? დას, კი. აი შენი ის ამოიდე პისტოლეტი, კი. ჩავიდე. არა, დადე მანდ, დადე როგორც ადევს. და მოუკიდე ცეცხლი. ამას? აი მაგას. ხო და. მომისმინე. 100 წელია დამყვები, ხო ეგრეა დღეში? ქვემოდან მოუკიდე, ქვემოდან. მოაგროვე შეშა. კებეტარი. როგორიც არის ეგეთი, ხო? ხო, ესეთი პიჩხი.
სტარტერი ავანთოთ. მოგეთ ამას ბატონი დავითი მიხედავს. ჩვენ მივხედოთ თვითონ წერი ვიყიდეთ, მაგრამ აი მე დედა. აი ეს უნდა შევწოთ რა, ყველა ვარიანტში. ხლა მოიღებ ამას გავასუფთავებ და შევწოთ. ბატონო დავით. გამოწალი? გამოწალი? გამოწვლა ნიშნავს წელებს რომ გამოაცილ და გაასუფთავებ და გარეცხავ რა. ანუ 5 ცალი გვაქვს, 5-ვე გავრეცხი. ეხლა ჩვენ გვინდა რა, გამოიწიაქეთ. ჩვენ გვინდა აი ამაზე შევწოთ, ხო ეგრე? ხო. მაშინ მოყურე. ეს შეგვიძლია აქ დავდოთ. ანა, აქ არ დავდოთ. მოდი ჯერ ნახშირი გავაღვიძოთ. კარგი? გაიცი? ნახშირი გააცხელე? აი. და აი ნახშირი. ეს. ლამაზი. ესაც დავდოთ. და ეს როგორ? და მერე ლაღმაზი რატო თქვი? და რას ქვია ლაღმაზი? თურქულად თქვი ლაღმაზი. შენ თურქები ეძახი და აი ხო აი ესეთი რაღაც გაკეთება რა გაგვიხდა რა? ეგეც იქიდან ჩამოყვა მაგის დედა. თან მაგარი აი გემრიელად იაფიღიდა ეს ისა მაყალი რა. ამის იმას მე ჩავაგდებ. გემრიელად იაფი, გემრიელი. ანუ აი მისაღები ფასი იყო რა. კაი. რატო კაი? მე მებოლება. ჰა? დაბეჭდები მე ვეყრება. სულ მინდა რომ გავგვიდეს კაცო. ეს. მე მაშინ მე. აი ეს შენ ქენი. მანამდე მარ. აი უხდება იარახს. ამას მარტო მარილის მოყრა უნდა აჯიკა და რამე არ წაუსვათ, იმიტომ რომ იქნება კოშმარი რა. და მარილითაც არ გაერთოთ. გობია ხელზე დაიყაროთ და მე მარილიანი ხელი წაუსვათ რა, აი ეს. შეაზილოთ რა შიგნით. ეს. რა საწოდაობაა ეს მწყერი ძალიან პატარაა რა, მაგრამ ჩინური მშრალკვებაში კვერცხები რო იდო. მწყრისა ხო? ეგენი გველებს ჭამენ და ვისა მწყრის რა კვერცხს დაიდონ ბე? მწყრის არა, მწყერის. მწყრისაც შეიძლება თქვა. კაი, მწყრისა იყოს. მან როგორ მიდის მაგის საქმე? რავი, კარგი. ცუდად არ მიდის. თუ გინდა ნახე. ესე. ეს მალე შეიწვება, ამას დიდი ჩალიჩი არ უნდა. ბატონო დავით. მწყერი მას არ გიჭამია. არ მიჭამია, კვერცხი მიჭამია. ვახ. მწყერის კვერცხი. კვერცხი იყო მწყერის. ესე. კაი. და კარაკი დაგჭირდებათ. თუ ეს გამოშა, თუ კი არა გამოშრება რა. და აბა გამოდი, კაი, დაანებე თავი. აი ამის მუღამი რა არის, ხედავ რომ რახან მაგარ ცეცხლია, ზემოთა იმაზე ჩა. გაცხელდა რომ უნიავებდი. კაი, მეტი არ უნდა. თუ ეს დაჯდა, აი ამ მოწყობილობის მუღამი რა არის. გინდა სოსისი შეიწვას, რაც გინდათ რა. რეგულირება შეგიძლიათ, აი ხო არო შამპურებს ალაგებთ. კაი, ნუღაში ეს კარგი. მოდი მე ხელთათმანებს გავიხდი, იმიტომ რომ აღარ ამჭირდება. ეს წაიღე იქ და ნაგავი რო გქ იმაში შეგიძლიათ ჩატყოს. ვტყნორც. და ყველაზე მაგარი ეს აროა, ეს მოყვა თავისი. თუ ამას იყიდით, ვტყორც. ვტყორც. ჰა? ო. დავდი, კაი, პარკში ჩავდი. ეს საკეთ გადმოვდო რაღაც არ მომწონს. ვტყორც. არა ცეცხლს ვანთებთ ხოლმე და. ეს. ეგლა ცოტა ხანი ვაცადოთ, მეგობრებო და ბატონო დავით.
რომ გაიზდები და ნადირობას დაიწყე. ვა, არიქა, წყალი. ანუ არა წყალი. არა, ღორის ხორცროა. არა, არის ზავსაკ. იცი რატო? ახე როგორ ის უნი გაუშვა უკვე? ამას იმდენი ქონია, თუმცა აი რაღაცა წვეთავს, ქონია აქ. ეს შინაური ის არის, რა ქვია და ყელთან აქ ქონი. იმიტომ რომ გაჩერებულები იყვნენ ისე იმაშვრებოდა. კაი, ახლა ცოტა ხანი გამორთე და გადატრიალების პროცესი გადავიხოთ. მოდი ბატონო დავით. ხო. ის. სულ დაბლა დაუწიოთ ახლა. ხო. რა კარგა, ხო. ხო რა, რომ მეც მაგრამ ხიბლავს, რომ ესეთი რაღაცა არის. კაი. ამოვატრიალოთ. აი ესე. აჰა. ეს სახეს გავს. როგორ? სახეს გავს თქო ეს. რა გავს კაცო სახეს? ეს თვალები და ეს ეს რა მაგარია მოსატრიალებელი რო მოყვაე. და ის მოყვა შენი ხო რაღაცა? ხო, და აი. ტრიალოსანი. აი. არა 33 ბურთულა აქვს და. მერე. მერე და მერე რა ვიცი, ვაი, მუსულმანებს ეგეთი რაღაცებია აქვთ. მუსლიმანებს უბრალოდ. მუსულმანები არიან თურქები. თურქები? მოდი იცი რა ხანს ბატონო დავით, ამას ახლა კარაქი დავადოთ ცოტა. იმიტომ რომ რახან ამოვატრიალეთ. ჩადნეს შიგნით რა. უფრო გემრიელი გამო. ცა? ესე. გადნება ზედა და უშენ დაბლა ჩამივარდა და ხა ცეცხლი მოედა. არა 33-ია და. 33-ია ახლა დავილვალე. ურთულები ხო? ეგ იცი რისთვის არის? რის. ხოლო ცულობ. რო ჩამოთვალო ხოლმე რამდენი ფსალმუნი წაიკითხე. აი ეს. ბატონოვანო მგონი მეტი არც უნდა რა. მწყერი პატარა და საერთოდ ბატონო დავით უყურე? ის. მწყერი არის ჯანმრთელობისთვის კაი, მწყრის ხორცი რა, ისეთ ვიტამინებს შეიცავს, რომელზეც არც ერთი ხორცი არ შეიცავს. თან ქოლესტერინის აქვს 0. ესე იგი თუ მოინადირებთ, ხო? ვინმე დიეტაზე თუ არის, აგერ შეჭი. არა, მარტო დიეტაზე რა. თუ მოინადირებთ, ეს არ შეწვათ ხოლმე, რა მოხარშეთ, ან მერე შეწვით, იმიტომ რომ ჩემი ახლობელი დაიღუპა ეგრე. მოინადირეს მწყერი, იქვე შეწვეს შამფურზე. შეწვის დროს როცა ნადირია, ხო, რაღაცა ნაწილები თუ რამე ბაქტერია და დაავადება ყავდა, არ აკვდება რა. ნახევრად შეიძლება უმი რაღაცა დაგჭეთ ან რაღაცა და ნანადირებს რომ მოხარშავთ. მერე რაც გინდა ეს უკეთ, მოხარშულში უკვე 100%-იანი გარანტია გაქვს. გაიგე ბატონო დავით. რომ გაიზრდება. მოკვდა, დაავადება დაიმართა. ვერაფერი ვერ გაუგდეს, რავი, რა ჯანდაბა იყო და მოკლა რა საწოდავი, გახდა და რა არაქნეს, აი ერთი წელი აი საწოდავმა და მერე დაიღუპა რა. გეთქვა მე. გეთქვა რა, არა, მე ხლა ვიძახი რომ ნანადირები ყოველთვის. არ შენ არ იცოდი. თერმულად დაამუშავეთ რა. ეს. აი როგორ ჩაგუბდა ეს კარაქი შიგნით. აი ეს. ეხლა შეიწება. ამოვიგო და მე შემწყრის ხორცს განასიჩევ. კარგი. ახლა მოდი. მოკლედ ეს ამბავი შეიწვა რა. აი ესეთი გახდა ბატონო დავით. აი ესეთი. ეს თითქოს K-pop-ის არის. ესა? ო, ხელები აწეული ფეხები. აიცა, მოდი ახლა ცოტა ზემოთ გადავაადგინოთ ეს. რომ არ გაგიცვიდეს. და ღვინო გავხსნათ, იმიტომ რომ მე ჩალიჩი ის იქნება. ეს არის. ხო, ბატონ დავით ნახე რა გაუკეთებია. ამას წავიღე. შენ სამხატრო იმაზე კონკურსზე ხო არ გადიხარ ბატონო? არა. მიკროსკოპით ამას დავაკვირდი. ეს არის სასირეთის ჩვენი, ანუ ჩინური. ჩინური. ჩინურია, თეთრია. მოდი. ჩინური ქვია ღვინოს. ეს. გავამზადოთ რა. რომ ბარაქიანად იყოს, გაიგე? ხო. მე ვიცი. ამას უკვე აღარაფერი აღარ უნდა.
რა ერქვა იმას? ყურს რო აწოვდი, ისე ქვია. ბოღლიწო? ხო, ბოღლიწო. არა, ბოღლიწო თეთრი ყურძნით არ აკეთდება. მაგრამ რო ჩავაწო უბრალოდ ბიჭო, ეხლა თუ გინდა ყირაზე დადექი, მაგრამ გეუბნე რომ მაგას თუ ეგრე გააკეთე, მაგას უკვე ბოღლიწო არ აქვია მეთქი. გამიგე? სხვა რამე ქვია, მაგრამ მაინც ისე. მომისმინე ბატონო დავით. პატარისთვის ალკოჰოლი არ ვარგა. აიღე? აწვე? ძალიან. სანი. მოდი ახლა გავსინჯოთ, აბა რა გამოგვივიდა. აიცა კაცო, ეგაგე. გამდრა ძირი. ნუ გაიგზავნა. ეხლა მე შენ მოგიტეხავ ბარკალს. ეხლა ბარკალი ჯოსუ დაიშა. აბა შეჭა. ეჭა. კეიფს. და რამე ჩაიფიქრე პირველად თუ ჭამ. გაიგე შენა. აი რა ჩავიფიქრე. აიტყე. არა გიგზობ აი. ძვალი უყარ ძაღლს. სადა გამოსულები ამ საწოდას. გამოვიდა ძალიან მაგარი. რომ მიჭერა მე ნაწილი შენ რო გული. ვიჯო? მაიც. უგულე? საწყალი მწყერი ყველაზე გემრიელი. ყველაზე გემრიელი. ხო. არის? არის. აი ეს. ეს რა. ხურე? ხო, უყურე. აი ეს არის მკეთი, გავმორთვი. ხელი არ დაიწყო. ცხელია და როგორ დავიწყო. ცხელი, აბა როგორ გინდა. მოდი. აი ცხოვრება. აიღე ბიჭო და პირდაპირ ჩაგვიჩი რა. ფერს მოვაცლი რა. ეგ ფეხი არ არის, ფთა არის. ეგრე უნდილა თუნჭამ კაცო ხელი მოკიდე ეგრე და ეგრე შეჭამ. ცხელია. აი. ემტუჩი გადმოვიღეთ ეს ცხელი იქნება. ყველა მონადირეს გავმორჯოს. იმიტომ რომ მწყერი მაინც მონადირულია რა. შეიძლება ეს ფერმაშია გაზრდილი, მაგრამ მაინც. არა. ყოველთვის ნამდვილები გქონდეთ, ასე დამჯერყოთ კბილი პური ეჭამათ. ყველა ჩვენ მაყურებელს გავმორჯოს. და ყველა იმ მონადირეს გავმორჯოს, რომელიც სოცხლები აღარ არის და იმ პური ნაზუქი არ არის? არა, კბილი პური ჭამოდო. კბილი პური ნაზუქევრად, კბილი პური ჭამა ემასაც აქვია, გამიგე? პური აღარ არის. აი, ახლოდან ნახე რა, მაგარი რაღაცა გამოვიდა რა, აი. თვალი მომე მაცქერინეო. ბოდიშით რომ მევჭამდა თქვენ გაყურებინეთ, მაგრამ აი ესეთ რაღაცაზე რო შეწვათ. ჯობია თქვენ გაყიდო და ისე უყუროთ ამույდა. ო, შენ ჯამთელი უნდა იყო, გაიგე, შენ მაგას იმიტომ გაჭმა. ძვალი ძაღლს. ვა. სალფეტკები დაგვავიწყდა. სალფეტს ქართულად აქვია ხელსახოცი. გაიგე შენ. რუსულად რო არა. რუსულად არის სალფეტკი. კაი, მოდი. სახელდობრუსულად. სახელდობრუსულად ქვია სალფიატკა. ეგრე გინდოდა? სალფიატკა და სალფეტკი. კაი, ნუ გადავარ. ერთი გუნჯილია ძალიან მაგარი კაცია და არ გუნჯილია ტელეფონზე დაურეკე და ზუსტად აღის როგორ და ნანერად. თუ ჩემი არ აგჭირა. გაიგე? კი, მაგრამ სალფეტკი და სალფეტკა ხო? არა, ხელსახოცი. ხო და ხო განსხვავდება. ბატონო დავთ, ეხლა შენ მომწარებ. ამით გამოგეშვიდოთ მეგობრებო, კარგად ბრძანდებოდეთ შემდეგ კულინარიულ ვიდეოზე. ვა. გემრიელი. ეს მართლა რა მაგარი რაღაცა გამოდგა გასო.